მოგესალმებით. მე გახლავართ გია მურღულია. ჩვენ ტრადიციულად ვსაუბრობთ მეათე კლასის მასალაზე. წინა ჯერზე ჩვენ ვისაუბრეთ აბოს წამების შესახებ და ახლა უკვე დადგა დრო, რომ დაახლოებით ორი გაკვეთილი დაუთმოთ ჩვენ გიორგი მერჩულეს გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას. ეს ტექსტი დაწერილია 951 წელს, 10 საუკუნის შუაში და არის უმნიშვნელოვანესი ტექსტი არამხოლოდ ქართული ლიტერატურის ისტორიისთვის, არამედ ზოგადად საქართველოს ისტორიისთვისაც. და მეფიქრობ ჩვენ გავიგებთ რატომაც. პირველ რიგში მოდი ვახსენოთ ავტორი. ეს არის გიორგი მერჩულე. მერჩულე რას ნიშნავს? მერჩულე ნიშნავს რჯულის მეცნიერს, ანუ ღვთის მეტყველს. ის იმ მონასტერში ცხოვრობდა, სადაც იცხოვრა გრიგოლ ხანძთელმა, დაახლოებით რამდენიმე ათეული წლის შემდეგ მოვიდა ის აქ და მან შეაფასა ღვაწლი გრიგოლისა და აღწერა ეს ღვაწლი. ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გვეუბნება ჩვენ. სოლომონ ბრძენის სიტყვებს იხსენებს დასაწყისშივე, თითქმის სიტყვა ვერცხლია და დუმილი ოქრო. ანუ რაც გამოითქმის, ის მნიშვნელოვანია, მაგრამ რაც ვერ გამოითქმის და რაც დუმილს უტოლდება თავისი მნიშვნელობით, აი იმაზე საგანგებო დაფიქრება გმართებს ჩვენ, რა თქმა უნდა. მოდი ვთქვათ დასაწყისშივე, რომ მწერლობა ეს არის დანახვა, შეცნობა და შემდეგ სახელის დარქმევა და გამოხატვა. აი ოთხივე ამ თვალსაზრისით გიორგი მერჩულე არის ნამდვილი ოსტატი ქართული ლიტერატურისა. უნდა გითხრათ, რომ როგორც სათქმელის ჩამოყალიბების, გააზრების თვალსაზრისით, ისე ამ სათქმელის გამოხატვის თვალსაზრისით გიორგი მერჩულე დგას ძალიან მაღალ ხარისხოვან მწერალთა რიგში. სხვათა შორის ისიც უნდა ვთქვათ, და ეს ადრე ერთხელ უკვე ვახსენეთ, რომ სწორედ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში წერია, რომ ახლა არისო ხანძთაში მისი ხელით, ანუ გრიგოლის ხელით დაწერილი საწელიწდო იადგარი. ეს იყო დიდი კრებული სასულიერო ჰიმნებისა, ზოგჯერ აემსისკე, ძალიან დიდი კრებული, რომლისა სიტყვანი ფრიად კეთილარიანო. ოღონდ როგორ წერია, იცით? მისი ხელით, ოღონდ სული წმიდის მიერო. აი გიორგი მერჩულეზეც შეიძლება იგივე ვთქვათ, რასაც ის ამბობს გრიგოლ ხანძთელის შესახებ, რომ ის წერს და სრული შთაბეჭდილება გვექნება ჩვენ, რომ ღვთივჩაგონებული წერს იმას, რასაც გვიყვება. უმთავრესი, რითაც ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბარი, ეს არის ვინაობა გრიგოლ ხანძთელისა. ოღონდ მე აქ ნაკლებად გავამახვილებ ყურადღებას, ახლა ვისი შვილი იყო ისა და ასე და ასე შემდეგ, როგორი ბავშვობა ჰქონდა, ეს თქვენც დამოუკიდებლად შეგიძლიათ წაიკითხოთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ახლა ამ წუთას. ვინ იყო გრიგოლ ხანძთელი საქართველოს ისტორიისთვის? რა ასეთი დამსახურება მიუძღვის მას ჩვენი ისტორიის წინაშე, რომ გიორგი მერჩულე მის ღვაწლს არამხოლოდ სიტყვიერ გამოხატულებას უსადაგებს, არამედ ამბობს, რომ მხოლოდ დუმილის სისრულით შეიძლება ამის აღქმა და გამოთქმაო? რა გააკეთა ამ კაცმა ასეთი? გარკვეული პირობითობით მე შემიძლია გითხრათ, რომ გრიგოლ ხანძთელის დარი მოღვაწე ჩვენ სულ რამდენიმე, აი თითზე, ერთი ხელის თითზე ჩამოსათვლელი შეიძლება ყავდა მთელი ჩვენი ისტორიის განმავლობაში. ახლა ამ წუთას მახსენდება მაგალითად გიორგი ათონელი და მაგალითად ილია ჭავჭავაძე. სხვათა შორის ილია ჭავჭავაძე, როდესაც ფიქრობს ადამიანი, შეიძლება აი ამაზეც დაფიქრდეს, რომ გრიგოლ ხანძთელისა და ილია ჭავჭავაძის გზა და ბედი ძალიან ჰგავს ერთმანეთს.
1000 წელი აშორებს ამ ორ ადამიანს. მაგრამ ის პირობები და ის ვითარება, რაც შექმნილი იყო როგორც ერთის, ისე მეორის ცხოვრების ჟამს და ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ამ ორმა ადამიანმა მიიღო, ძალიან გავს, იცით, ერთმანეთს. მე ხანდახალ მეჩვენება, რომ ეს შეიძლება სუბიექტურია, მაგრამ მაინც დავფიქრდეთ ამაზე, რომ ილია ჭავჭავაძე არის გრიგოლ ხანძთელი 1000 წლის შემდეგ. და გრიგოლი არის ილია ჭავჭავაძე 1000 წლით ადრე. რა მაფიქრებინებს ამას? მოდი ვთქვათ. გრიგოლ ხანძთელის დროს საქართველოში არაბები არიან, არაბთა ბატონობაა. ილია ჭავჭავაძის დროს რუსეთის იმპერიის ნაწილი ვართ. როგორც გრიგოლ ხანძთელის დროს, ისე ილია ჭავჭავაძის დროს ქართველებმა ხმალს მისცეს გზა, რომ დამოუკიდებლობა აღედგინათ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით აბოს წამებიდან, რომ ხმლის გზა აირჩია მაგალითად ნერსე ერისთავმა, თუმცა ეს გზა მაშინ წარუმატებელი აღმოჩნდა. ისევე როგორც აჯანყება აჯანყებას მოსდევდა 19 საუკუნის დასაწყისიდან მოყოლებული, აი 1804 წლის ფიულეთის აჯანყებიდან მოყოლებული, ჩვენ გვახსოვს 1812 წლის აჯანყება, 1822 წლის შეთქმულება, 1851 წლის აჯანყება, ხმალმა აქაც ვერ მოიპოვა გამარჯვება. როგორც გრიგოლ ხანძთელი, ისე ილია ჭავჭავაძე მიხვდნენ ერთ უმთავრეს რაღაცას. თუ ხმალს წინ არ უძღვის სახელმწიფოებრივი, საზოგადოებრივი და პიროვნული, აი ამ სამივეს გამაერთიანებელი იდეა, ისე ეს ხმალი განწირულია დასაღუპად და დასამარცხებლად. მოდი ახლა ამ შედარებას ერთ წამს თავი დავანებოთ და დავუბრუნდეთ ისევ გიორგი მერჩულეს და გრიგოლ ხანძთელს. კიდევ გავიმეოროთ ეს კითხვა. რა გააკეთა გრიგოლ ხანძთელმა ასეთი საქართველოსთვის? დააკვირდით კარგად ამ ამბავს. რა არის აღწერილი ტექსში? ერთ მშვენიერ დღეს გრიგოლ ხანძთელი თავის სამ მეგობართან ერთად წამოვიდა ქართლიდან და წავიდა ტაო-კლარჯეთში ეკლესია მონასტრების ასაშენებლად. არაბებს მანდამაინც დიდი ყურადღება ამისთვის არ მიუქცევიათ, თუმცა მოდი გავიხსენოთ, რომ როგორც კი გრიგოლის მოღვაწეობამ ფრთები გაშალა და მისმა ჩანაფიქრმა ხორცი შეისხა, არაბები იმ წუთასვე დაფაცურდნენ და ჩვენ გვახსოვს, რომ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში არის ეგრეთ წოდებული ცქირის ეპიზოდი, როდესაც არაბთა ამირას წარმომადგენელი ეს ცქირი, რომელიც ანჩის საყდარი ძალით დაიპყრო და გაეპისკოპოს და იქ ეს როგორ დაუპირისპირდა გრიგოლ ხანძთელს და როგორი იყო ძალიან რეალური ის გამოსავალი ბჭყალებში, რაც აკურილია სიტყვა, რომ გრიგოლ ხანძთელი ჩამოეშორებინათ ამ აქტიური მოღვაწეობისაგან და ბოლოს და ბოლოს მოეკლათ კიდეც ის. თუმცა ამ საქმიდანაც ბევრი არაფერი გამოვიდა. გრიგოლ ხანძთელი მოდის თავის თანამზრახველებთან ერთად, სხვათაშორის გიორგი მერჩულე წერს და იმეორებს ძალიან ძველი ბერძენი ფილოსოფოსის დიოგენეს სიტყვებს. ერთგვარი ინტერპრეტაციით მოდიოდნენ ეს ოთხნი, ვითარცა ერთი სული ოთხსა გვამსა შინა დამტკიცებული. რა კარგი სიტყვა გვაქვს რა ქართველებს? ერთ სულოვნება. სულ ამას მივტირით ხოლმე, სულ გვინდა რომ ამას მივაღწიოთ ჩვენ, იმიტომ რომ ესაც ქართველები ერთ სულოვანნი ვართ. ჩვენი დამმარცხებლები არ არსებობენ ამ ქვეყნად. ეს აქტუალურია როგორც მაშინ, ისე დღესაც 21 საუკუნეში. მოკლედ, გრიგოლ ხანძთელი მიხვდა, რომ ქართლის სანაცვლოდ ახალი პოლიტიკური და კულტურული ცენტრი უნდა შექმნილიყო საქართველოში, სადაც დაიბადებოდა ისეთი იდეები, რომლებიც უზრუნველყოფდნენ საქართველოს გაერთიანებას, მის გამთლიანებას. ქართლი ამ
ფუნქციას უკვე ვეღარ ასრულებდა, იმიტომ რომ თბილისში იჯდა არაბთა ამირა, არაბეთის იმპერია, არაბული იმპერია კი უძლიერესი იმპერია იყო, მოგეხსენება და ყველაფერს აკონტროლებდა სამხრეთი ინდოეთიდან, სამხრეთ ევროპის, ესპანეთის ჩათვლით. ამიტომ მასთან დაპირისპირება ძალიან რთული იყო და ხშირ შემთხვევაში უპერსპექტივოც, მხოლოდ ხმალზე თუ იყო ეს ყველაფერი დამოკიდებული. მოკლედ ამას ხვდება გრიგოლ ხანძთელი, ის მოდის ტაო-კლარჯეთში, იწყებს ეკლესია მონასტრების მშენებლობას. რა არის ეკლესია მონასტრების მშენებლობა? ეს არის რწმენის გამტკიცება პირველ რიგში, მეორე რიგში და ასევე პირველ რიგში ეს არის განათლების კერების შექმნა, იმიტომ რომ განათლებული საზოგადოების გარეშე ერთსულოვნების მიღწევა პრაქტიკულად არის შეუძლებელი და გარდა ამისა ის იდეები, რომლებიც უზრუნველყოფენ, გავიმეორებ, ქვეყნის მთლიანობას, ბევრი ადამიანისთვის უნდა იყოს გასაგები, ჯერ ახსაქმელი და მერე გასაგები, ბუნებრივია. ამიტომ ჩვენ კარგად ვაცნობიერებდეთ უნდა, რომ ის, რაც გრიგოლ ხანძთელმა გააკეთა, ეს იყო ფუნდამენტის შექმნა საიმისოდ, რომ ხმალს გვერდით ამოსდგომოდა იდეა ან იდეათა მთელი სისტემა, რომელიც ამ ხმალს ძალიან ძლიერ ხელს დააჭერინებდა და საბოლოოდ ქართველებს მოუტანდა გამარჯვებას. შემთხვევითი არ არის, რომ გრიგოლ ხანძთელის ამ მოღვაწეობას სწორედ აი ეს მოხვა, ეს გამარჯვება მოხვა. უკვე ბაგრატ მესამის დროს ტაო-კლარჯეთში დაწყებული ერთიანი გამათავისუფლებელი მოძრაობა საქართველოში დაბადებული იმარჯვებს და ბაგრატ მესამე აერთიანებს, ამთლიანებს ქვეყანას თბილისის გარდა. ჩვენ გვახსოვს, რომ თბილისი მხოლოდ 1122 წელს აიღო დავით აღმაშენებელმა და დაასრულა მთლიანად ეს პროცესი. კარგად დააკვირდით ეს ჩანს ბიბლიიდან და კერძოდ სახარებიდან. არის წინამორბედი და არის მესია. გვახსოვს ჩვენ წინამორბედის ფუნქცია არის ეს: განმზადენით გზანი უფლისანი. წინამორბედები ამზადებენ საზოგადოებას, ადამიანს იმისთვის, რომ მათ მესია მიიღონ. ჯერ არის იოანე ნათლისმცემელი და შემდეგ მოდის იესო. სხვათაშორის პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ცხანდახან ეს მოდელი მუშაობს ხოლმე. გრიგოლ ხანძთელის ფუნქცია უფრო წინამორბედის ფუნქცია. გრიგოლ ხანძთელმა მოამზადა ნიადაგი და შემდეგ ათონელების გავლით ეს ნიადაგი უკვე გამზადებული ხდება დავით აღმაშენებელს, რომელიც არის მესია საქართველოს ისტორიისა აი ამ პერიოდში. სწორედ იგივე ფუნქცია ჰქონდა, ჩემი აზრით, ილია ჭავჭავაძეს, მაგრამ მისი მოსამზადებელი სამუშაოები, რომელიც ძალიან ძლიერი იყო და რომელმაც გამოაფხიზლა კიდეც ქართველი საზოგადოება და შეაიარაღა კიდეც ის საგანმანათლებლო იდეებითაც და ერთიანობის განცდითაც, აი ეს დიდი მოღვაწეობა დაასამარა მერე სოციალ-დემოკრატიის გამოჩენამ და დაასამარა იმ პროცესებმა, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და რამაც საქართველოს მოუტანა 70 წლიანი ოკუპაცია და მონობა. ამით მე მინდა დავასრულო ჩვენი პირველი საუბარი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე. რასაკვირველია, ჩვენ უფრო კონკრეტულად ტექსტის შესახებ ვისაუბრებთ მეორე გაკვეთილის დროს. ახლა კი მინდა ერთი დავალება მოგცეთ. იქნება დავწეროთ, ჩვენ გავიაზროთ და დავწეროთ აი ასეთი პატარა თხზულება: ვინ იყო გრიგოლ ხანძთელი და რა მნიშვნელობა აქვს მას საქართველოს ისტორიისთვის. ამით მინდა დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე.